გამარჯობა, კაი კაცი, თვის დიახს და გილოცავ მრავალს დაესწარ. გაიხარე. თქვენთან დაკავშირებით დამიკავშირდა ერთი ადამიანი. თანხა გამომატანა და მიეციო მაგ ადამიანსო მითხრა და ეგეთ გამომართვით ეს თანხა ძმა. თხოვა ასე ვიციო ვინც არისო, მე არ ვიცნობ ვინ არის და ეს თანხაო გადაეციო და არ მეც არ ვიცი, დამიკავშირდა. ვინ გიკავშირდა, კაი კაცი? დამიკავშირდნენ და მითხრეს ასე. გამომართვე ეს თანხა. მრავალს დაგასწროს ღმერთმა, ქრისტე დიახ მრავალს დაგასწროს ღმერთმა და შეგაძლებიოს ღმერთმა ბევრი შრომა საქმიანობები და ყველაფერი კაი. რაზეა, ვერ გევიგე რა. არაფერზე არ არის, უბრალოდ დამიკავშირდა ერთი ადამიანი და მითხრა მაგ ადამიანის გახარებაო, ამ სააღდგომოთო. ვინა, ვერ გევიგე. არც მეც არ ვიცი. რაფერი არის, კაი კაცი? მართლა არ ვიცი, მე სოციალურ ქსელში მიკავშირდებენ, მართლა გეუბნები. სოციალურ ქსელში მიკავშირდებიან. ეს პირადად მე? ხო, პირადად ჩემთვის გამომატანე. მე სახელაგვარი იცი ის ვინმე? არ ქალბატონი იყო, ნანა ერქვა მე მგონი. ზუსტად არ ვიცი ვინ იყო, მართლა არ ვიცი. თორე გეტყოდით არაფერს არ დაგიმალ. აი მადლობა, კაი კაცი. მრავალს დაესწარი, გახარებული იყავ. გენაცვალე, კარგად გამყოფოს ღმერთმა, კაი კაცი. გაიხარე, შენც მრავალს დაგასწროს ღმერთმა. გაიხარე. გამარჯობა მეგობარო. ძამი. გილოცავ აგდომას მრავალს დაესწარ. ერთი ადამიანი დამიკავშირდა და შენთვის თხოვა თანხის გადმოცემა ძმაო და აგეთ გამომართვი ეს თანხა მრავალს დაესწარი. კეთილი მრავალს დაგასწროს ღმერთმა. გახარებული იყავი და ბედნიერი იყავი. კარგად იყავი. გენაცვალე ძმაო. მშვიდობიანი დღეები. არ ვიცი, მეც არ ვიცი ვინ იყო. აქ მუშაობს ასევე და მიდიოდა მინდაო ეგ თანხა რო გადასცე. გაიხარე ძმაო, მრავალს დაგასწროს ღმერთმა. ქუთაისელი ხარ? გაიხარე. კაი კაცი ხარ, შეგაძლებიოს ღმერთმა ბევრი ძმა. მრავალს დაგასწროს ღმერთმა, ოქრო კაცი ხარ და ყველაფერი კაი მოგცეს ღმერთმა. გაიხარე. გამარჯობა უფროსო. როგორა ხარ? ხო ხარ კარგად? როგორაა საქმეები? ბავშვები როგორ არიან? კარგია, მადლობა. თქვენთან არიან ბავშვები? ახალ იმაშია სოფელში. სოფელში არიან, ხო? მშვიდობა მოგცეთ ღმერთმა, შვილი ხო კარგად? ბიძი, ერთი კაი ადამიანი დამიკავშირდა და შენთან გამომატანა თანხა. გამომართვი აგერ და ბავშვებისთვის რაღაცეები ამ სააღდგომოდ სახლში რაღაცეებს იყიდი. დიდი მადლობა. მშვიდობა მოგცეს ღმერთმა, გეიხარე. აბა კაი დღეები გაგიჩადო სულ ძამი. შენც მრავალს დაესწარი, კაი კაცი. მშვიდობიანად იყავ, კარგად იყავ. ეს დაიო, მაგრამ დიდი მადლობა ტანჯლისების მეტი. გეიხარე. შეინახე მაგი კარგად და მიხედე და მრავალს დაგასწროთ ღმერთმა. გაგიმარჯოს მაო ღმერთმა, გენაცვალე. გაიხარე. გამარჯობა, გამარჯობა. როგორ არ კარგად, მე როგორ ბრძანდებით ხალხო? ძალიან გამიხარდა გაიხარეთ, გაიხარეთ, მადლობა ყველაფერს. გილოცავთ მრავალს დამდეგს. დაგასწროთ ღმერთმა. გაიხარეთ, ქალბატონო, მრავალს დაესწარეთ.